უნდა გქონდეთ სითბოში, ანუ შალვი ჯიბეში ჩაიდეთ ერთ ადგილთან ახლოს, სადაც ტბილა. რომ ბალონი არ გაცივდეს თვითონ ეს მეტალისაა. და მერე იაღლიშებს აგორებს ხოლმე და არ იმაშვრება, რა ქვია. რო გაცივდება, ჰაერი იკუმშება შიგნით და ძალა ეკარგება ბალონს. მე ესე გადაუჭიროთ. ესე. ო, კლასიკა. <laughs> ეს არის სუპერი იარაღი. სულ კლასიკა მართლა. ხო მაგარი? მაგარი ხარ. <laughs> წამო მაშინ ვესწროლოთ, ჰა? გადატენე. ამას არ უნდა გადატენა ბატონო. როგორ არ უნდა? ეს რევოლვერი ამას გადმოწევ. ხო და ხო უნდა გადმოწიე და გადმოწიე. არა, ჯერ მივიდეთ ადგილზე. მოდი აი იქედან ვესწროლოთ. ნახოთ რას იზამს. ძალიან ლამაზია ისე მაგრამ. გადმოვტენე. ამას გრავირობა რო გაუკეთო.